Santo e Santa, da Sua e Santa e Santa. Amin. Kërë që e të rëllë, së më sakurë për zdrosë, po vëkësë në bërë, në avesë rëllë e bërë, së pagarë më sakurë, në bërë, në më sakarë, në cari këtë këtë, da këtë e bërë vërëcë, a bërë një në, se saja cina sarë në të këllës, cina sarë në të këllë, bërë, da bërë, në samë të iblis, bërë, në të Ուելիմ է սակիտ խավիտա, իգալ թագար Սոլոմոնի սասար է սակիտ խավիտա, դա ձալիան միշնոլովանիա, ռոգործ խոյել ասար է դեղանդելի սակիտ խավիտա, ձալիան միշնոլովանի ասար է իսիցրով, դեղանդելի սակիտ խավիտա, Մե խոտ է տավիս մեր բոլով մողները, ոզտանում է տարմետ է տավ ռովերսից ու գետ բոլով չեն տես։ Ոտխմոց դա ատից լիսայի ունո է, ռոցա շու ասեմի կամիտա իապետ։ Ան ու էսարի ադամիանի, ռովելից մարդալի Կամրավոլ է բայից մեզ դետանգիցիս զուգսը, դա ասուլ է մի շեեցինաստ, շեեցինատ, դա ինախես ուտիս շույլ է մա, նոմ շույն երդիմն է, ադամիանդա ասուլ է մի, դա մողխավտատ սողլատ, վիսաց վին ուեցոն է մոտ, այսետի ադամիանևի ծարմարդուլի ազորունեմի սատել։ Հաս նիշնավուս իմ ասրով, ռոտեսած սավովարիա իմ ազրով, թային ախես ու տիշույլ եմ բարով, շենի երդիմն էլ կաստասուլ եմ, տիշույլ եմ իլ եմ կաստասուլ եմ իխու Արյան սեիտիս մոտմիս միտովամավլ է, հոլո, ձենի ուտիս արյան կաստահասուլ է բիարյան կայնիս միտովամավլ է, ռատգան անգելոզի արիս սխագվարի բուլեմիս կոնի դա վասկեսի արգայաչնի է, շեղուզլ է բելի անգվարի Հատոմ չտեմ ոտ այսետի ազրի, ատոմ հիկրով դենրով անգելոզեմի չամոտ յոտ է զեցիտան, դա ես ադամիանետան, դա մատքովատ ադամիանետան թարացխորով է։ Միտարում ես հարից արմարդուլի էրտերտի միտիս գավլերան։ միտի արստույս է ուսապուսում է, միտոնում իբլի դետարի ավերում է, հատո, ոտեսաց խթի շույլ է մի, դա կաստա ասուլ է մի, աղերին է ներտմանեց, մարդլած դա իպատը բուբերազի ադամիան է, դամաս ոսետ ինաստար մետվալի ամոց միտոլոգիսա, միլոսովի ատավիստավա դարարիս, որոտ է բադարձուկ են ուրեմը դարձ արմարդովաստան գայիտիվ դեղով, ռոտեսած ադամյանի մի իդրիք է բա, ծարմարդով իսկ են, կեշվարդը պաշենքով, կեսարի, սավոլով գոմարով, ամիտով, ունդա Հոմենից արիս ադամիսը դա էվաս բեսամեծ է, սեիտի ռովերսեն էվատ բեսամեծ է, կայնի արիս ուկ է դաբադրգուլի սեիտամդ է, դա ուտիս շույ լեպշի սեիտիս մոտգմայի գորիսնովը խոլոք աստասուլեպշի Արամարդո գեղորապի ուղաչամի տատավուլ արամետ ձնեովրիվոտ, արամարդոս նեովրիվոտ, արամետ սուլի էր։ Դա սեիտիս մոտգմա ինարջուն եմ սմարդլով աստան։ Եվ կույ դրեպա էր էդեմիս ամգոսավ լետոտ։
და ედემის გასწორ როგორც ამას მომი განმარტავენ, ანუ ისინი სინანულში იყვნენ, მათ თვალსაც ერშიო ედემი, ჯერ კიდევ გარდაქმნილი ედემი, მაგრამ მაინც ედემი და მაინც ახსოვდათ მათ, რომ პირველ შეცოდების გამო ისინი ედემის მიღმა დაარსდნენ. ანუ სულ ერთხელ სატარდეს საკუთარ თავში და ამის გამო გეოგრაფიულად და სნეობრივადაც უფრო მაღლა ცხოვრობდნენ ისინი. მაგრამ აი აქ ჩნდება ესეთი პასაჟი. დაინახეს ღვთის შვილებმა, რომ შენი ერთიყვნენ ადამიანთა ასული. ანუ მოსე წინასწარმეტყველი ამით მიგვანიშნებს იმაზე, რომ ღვთის შვილებს ყავთ თავიანთი მოდგმა, თავიანთი ოჯახები, თავიანთი შვილები, თავიანთი მეუღლეები და დაინახეს სხვა ადამიანები, სხვა ქალები, რომლებიც მიმზიდველნი იყვნენ. როგორც მამები განმარტავენ თავიანთი ვულგარულობით და არაფერი სწვით. და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რომ როგორც ეფრემ ასული განმარტავს, სეითის მოდგმას ყავდა თავიანთი ოჯახები. აი, ანუ იმ ადამიანებს, რომლებიც სხვა ადამიანები ნახეს, სხვა მოდგმის ქალები მოიწონეს, ყავდა თავიანთი ოჯახები. ეს რა თქმა უნდა არაჯასამი მდგომარეობა, სიზმრულშემის სუნიუდის ამ ყველაფერს. და ნახეთ იგავთა საკითხავში, რაც აგვიკითხავ დავითმებ, იგავთა საკითხავი ძალიან ღრმა სწავლება, ძალიან დიდი სიბზნე ამაში, რადგანაც სოლომონ ბრძენის დაწერილია ყოველივე ეს და ის ამბობს, რომ ვერავინ გაივლის ნაკვარცხალში ისე, რომ არ დაიწყოს და ვერავინ ვერ არიდებს ამ ყოველივეს თავს, რომ უნდება დარჩეს. და სხვა არის პარავის სოდვა, როგორც იგავთა საკითხავში წავიკითხეთ, რომელსაც შეა და ამის გამო იპარავს, და სხვა არის, რომელიც დაწვება ქალთან, რომელიც ქმრის სოლია, ანუ გათხოვილი ქალი. ამიტომ ეს იგავები, ეს საკითხავები ერთმანეთთან კავშირშია და აი ეს იგავიც, ამ იგავის შინაარსი, ანუ იგავთა საკითხავის შინაარსი კიდევ ერთხელ ადასტურებს ეფრემ ასულის განმარტებას, რომ ჭეშმარიტად სეითის მოდგმამ დაუტოვა თავიანთი ოჯახები, ცოლები და შვილები და შეერთნენ კაცთა მოდგმის ასულებს, რომლებიც ლამაზნი იყვნენ. და ნახეთ რა წერია: მშვენიერნი იყვნენ ადამიანთა ასულები და მოჰყავდათ ცოლად, ვისაც ვინ მოეწონებოდა. აი ეს მდგომარეობა არის მდგომარეობა, როდესაც შვილი აბრაზებს მამას. ანუ კაცთა მოდგმა გულს ტკენს ვის? ღმერთს. და ღმერთის შესაბამისი დამოკიდებულება ვლინდება, რომელიც მოსე წინასწარმეტყველმა შემდეგი სიტყვებით გამოთქვა: „თქვა უფალმა ღმერთმა, არ დარჩება ჩემი სული ადამიანში საუკუნოდ, რადგან ხორცია იგი, იყოს მისი ხანი ასოცი წელი.“ ნახეთ, დავით მეფსალმუნეც აკეთებს ამაზე აქცენტს. 80 წელი ხოლმე უმრავლესი შრომა და სამომობა, ეს არის ადამიანის ცხოვრების ხანი და მაქსიმალური შეიძლება ითქვას ვადა 120 წელი, თუმცა 120 წელზე უფრო მეტ ხანს ცოცხლობს ადამიანი ღვთის მოწყალებით. აი ამ უკეთურების გამო გარკვეულწილად რეგლამენტი დაუწეს ადამიანმა თავის ცხოვრების ხანს, რათა უშჯულოებით არ გარდაებადოს, რათა უფრო მეტი გულის ტკენა არ დააგროვოს ქრისტიანში, ამით არ დაიმძიმოს სულიერი მდგომარეობა. რაც შეეხება ადამიანის ცხოვრების ხანს, ადამიანის სიცოცხლეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენალური საკითხია, შეიძლება ითქვას. ამას წინათ პური მოუკარი ესეთ ტერმინს, რომ სამედიცინო ტერმინია ტკივილი განიხილება როგორც ფენომენი. და თუ ამას გამოაზოგადებთ, ტკივილი თუ ფენომენია, სინანულიც ტკივილია და ყოველი მონანული ადამიანი ფენომენალურ მდგომარეობაში იმყოფება, რადგანაც მონანულია. და რაც შეეხება სიცოცხლეს, სიცოცხლეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ სიცოცხლესთან დაკავშირებით, სიცოცხლის ხანგრძლივობასთან დაკავშირებით სიტყვას გამოაზოგადებთ, ერთ-ერთი განმარტება უნდა გავიხსენოთ, ეს სახარებისეული სწავლება. როდესაც უფალი მიდის, მას ხდება გაზაფხულზე ლეღვი, არ იყო ჟამი, როგორც მათემახარებელი ამბობს, ეს არის მათემახარებლის 21 თავი, მე-18 მუხლიდან იწყება ეს საკითხავი. და რა თქმა უნდა, მახარებელიც ამნიშნავს, რომ ჟამი არ იყო ლეღვის და უფალმა შერისხა ლეღვი და გამხა. ჩდება კითხვა, რამდენად სამართლიანია იმ ლეღვის ტოტებთან და ფოთლებთან ნაყოფი ზიება, როდესაც მას არ აქვს ნაყოფიერების ჟამი. რა თქმა უნდა, ეს თუ პირდაპირ მნიშვნელობით გავხდეთ, რომ ანტიოქიური კუთხი და ანტიოქიური ეგზეგეტიკით და პირდაპირ მნიშვნელობით არ იქნება მართებული ამის გაგება,
ამას უფრო ალექსანდრიული განმარტებით უნდა შევხედოთ, რას ნიშნავს უფლის მიერ უჟამოდ, ანუ ნაყოფიერების დროს, არანაყოფიერების დროს გამხმარი ლევრი. ეს არის მდგომარეობა, როდესაც უფლის ღმერთობა, ანუ ღვთაებრიობა და ღვთამხილველობა ვლინდება, როგორც ამას განმარტავენ. და როგორ უნდა გავიგოთ ეს ყოველივე? უფალი დააკვირდა იმას, რომ მხოლოდ ან მხოლოდ ფოთლები ჰქონდა ლევს და მიუხედავად იმისა, რომ არ იყო ჟამი ნაყოფიერებისა და აყვავებისა, ამ ლევს კვირიც კი არ ჰქონდა. ნახეთ, იმის გამო გახმა ლევრი, რომ მას კვირიც კი არ ჰქონდა, ანუ პოტენციაშიც კი ვერ გამოავლინდა სიკეთეს, პოტენციაშიც კი არ ჰქონდა ნაყოფიერება, პოტენციაშიც კი, ანუ იმ დროზე, როდესაც მისი ნაყოფიერების დრო იქნებოდა, ვერ იქნებოდა ნაყოფის კონცები. და შემდეგ აი ეს ადგილი ძალიან საინტერესო არის განმარტებული. ამ ადგილს განმარტავს ერთ-ერთი თანამედროვე მამა, უკვე გარდაცვლილი მამა, გიორგი ჩესტიაკოვი, რომელიც იყო ემიგრაციაში მოღვაწე ადამიანი, ემიგრანტთა შთამომავალი და თვალსაჩინო მამა ალექსანდრე ბენის სულიერი შვილი, გულმხურვალე სასულიერო პირი. იგი განმარტავს შემდეგნაირად: აი ამ ადგილის განმარტება არის შემდეგნაირად, რომ ადამიანის სიცოცხლის ხანი, ანუ ხანგრძლივობა დამოკიდებულია თავად მასზე. ადამიანი იცოცხლებს იმდენხანს, რამდენხანსაც იქნება ნაყოფიერი, რამდენხანსაც გამოიღებს ნაყოფს. თუ კი პოტენციაში მას აღარ იქნება ნაყოფი და მის ცხოვრებაში კვირიცაც აღარ დაინახავს ღმერთი და დარჩება მხოლოდ ფურცელი, ანუ ფოთლები, მაშინ მისი გასვლა ჯობია ქვეყნიდან. ამიტომაც ადამიანის სიცოცხლის ხანი, თუ უფრო განმაზოგადებ, დამოკიდებულია თავად მასზე, მის ნაყოფიერებაზე, თუ სხვა სიტყვით მის პროდუქტიულობაზე, რამდენად პროდუქტიულია იგი სულიერად, ინვიერად და ასე შემდეგ. ამიტომ ეს სიტყვები, ვფიქრობ, ეხმიანება ამ სიტყვებს: ხოლმა ღმერთმა არ დარჩება ჩემი სული ადამიანში საუკუნოდ, რადგან ხორცია იგი. და როგორც უკვე ვთქვი, შეერთორა კაინის და სეითის მოდგმა ერთმანეთს, დაიბადნენ ბუმბერაზები. ბუმბერაზები იყვნენ იმ ხანებში ქვეყნად და მას მერეც, რაც ღვთიშვილები შევიდნენ ადამიანის ასულებთან. ანუ როგორც უკვე ვთქვით, მათი არა ქორწინების, არამედ აღრევის შედეგად დაიბადა ბუმბერაზები. როგორც მომები განმარტავენ, თუკი სეითის მოდგმა არ აღერეოდა კაცთა ასულებს, სეითის მოდგმაში გაკასტებოდა მესია. ესეთი წინასწარმეტყველება იყო მსგავსი აზრი წინასწარმეტყველებისა. მაგრამ რადგანაც მათ თავიანთი ცხოვრება პიროვნულებით გაუგუმართეს, ამით ღირს ისინი ვერ გახდნენ და მათ შტოში სეითის მოდგმაში ქრისტე არ განკაცებულა. და შემდეგ, რომელიც უშობდნენ მათ, ძლიერები იყვნენ ისინი ძველთაგანვე სახელოვანი. სხვათა შორის, აი ეს ბუმბერაზებთან არის ნათქვამი, რომ ძლიერები იყვნენ ისინი და ბუმბერაზების მოდგმაში იბადება პირველი მეფე კაცობრიობის ისტორიაში, ყველაზე დიდი უღმერთო, რომელსაც ქვია ნებროდ, რომელიც არის ადგილისთვის წინასახე, რომელიც მთელ მაშინდელ კაცობრიობას შემოიკრებს უღმერთობის იდეოლოგიით, რასაც ქვია: აღვაშენოთ კოშკი და მისი ბოლო სას მიუწვდინოთ. ანუ ზეცა დაუკვირდოთ ღმერთის გარეშე, გარეგნული აქტიურობით და შინაგანი პასიურობით. ეს არის ბაბილონის კოშკი მშენებლობის მთავარი ლოზუნგი, შეიძლება ითქვას. დაინახა უფალმა ღმერთმა, რომ იმათ ადამიანთა უკეთურება ქვეყნად, რომ უკეთური იყო მუდამჟამს მათი ყოველი გულისთვის. და ნახეთ, ეს არის ანთროპომორფული ტერმინი, რასაც უკვე მეექვსე თავის მეექვსე მუხლში წავიკითხავთ: ინანა უფალმა, რომ შეკვნა ადამიანი ამ ქვეყნად და შეცვლოდა. ნახეთ, ეს არის ადამიანური რეგიონატკომის სიტყვები. თუ კი ღმერთმა ინანა, თუ ანუ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ წინაწერების პირდაპირ გაგება არის ძალიან საშიში და საფრთხილო. თუ ამას პირდაპირ გავიგებთ, ღმერთი არ ყოფილა, რატო? ღმერთმა ინანა? ეხლა ლოგიკური წიაღსვლა: ღმერთმა თუ ინანა, ესე იგი შეცდომა დაუშვა. ღმერთმა თუ შეცდომა დაუშვა, ესე იგი სრულყოფილი არ ყოფილა. თუ სრულყოფილი არ ყოფილა, ესე იგი ღმერთი არ ყოფილა. ესე იგი ეს ადგილი პირდაპირ არ უნდა გავიგოთ. აბა, როგორ უნდა გავიგოთ ეს ადგილი? ინანა ღმერთმა, ეს არის ანთროპომორფული ტერმინი, როგორც უკვე ვთქვი, და ანთროპოს ნიშნავს ადამიანს, მორფოს ნიშნავს ფორმას, რაც ნიშნავს ადამიანურ ფორმას, ანუ ადამიანური ენით საღვთო გამოვლინების გამოყენებას წინასწარმეტყველის მიერ, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ქმედებებით ღმერთს გულიეთკინა. და რა პირდაპირ მნიშვნელობით იმას, რომ
ღმერთმა შეცდომა დაუშვა და ამის გამო ვინანა და ამის გამო შეცოდა. და შემდეგ თქვა უფალმა, მიწის პირისაგან აღგვი ადამიანს, რომელიც შეუქმენი ადამიანიდან დაწყებული პიროთმამდე და ქვეწარმავლამდე, ცის ფრინველამდე, რადგანო ნანო, რომ გავაჩინე იგი. ანუ ეს სინანულის ღვთისაკინოე სიკაშმა ღმერთს ეთქინა გული. და ნახეთ, ბოლო მოხდა რა მნიშვნელოვანი, ისევ მართლით სრულდება. ხოლო ნოეს ეპოვა მადლი ხნის თვალში. და როგორც მოსე წინასწარმეტყველი აი ამ აქცენტს ვიკეთებს, ეფრემას ორი განმარტავს. ამას არც ერთი მამა არ ამბობს განმარტებაში, რამდენადაც მე მომიძიებია. არ ყველა ამბობს, რომ წარღვნა ამ წყლის სტიქიის მიერ კაცობრიობის განწმენდა განპირობებულია ცოდვი. მაგრამ არც ერთი მამა არ აკონკრეტებს, რომელმა ცოდვამ განაპირობა წარღვნა. ერთადერთი ვერაც მიინახავს და რაც ამიკითხავს, არის ეფრემას ორი, რომელიც ამბობს, რომ კაცთა მოდგმის აღგვა პირისაგან მიწისა, წყლის სტიქით, ანუ წარღვნით განაპირობა ცოდვა და ამ ცოდვაში კონკრეტიკა შეგვაქვს ეფრემას ორს, ის ამბობს სიძვალუშება, ანუ იმან, რომ სეიტის მოდგმამ დატოვა თავისი ოჯახი, თავისი შვილები, შეერთო კაცთა ასული, რომლებიც მშვენიერნი იყვნენ და აღებულნენ მათ, ამათ უჩნდებათ არაკმარნიერი შვილები, შეიძლება ითქვას. ესენი არიან გოლიათები, გოლიათების მოდგმა იქამდე არ ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში. უსჯულოების შტოში იბადება ყველაზე დიდი უსჯულო დებროთი და აი ამან განაპირობა ის, რომ თქვა უფალმა, მიწის პირისაგან აღგვი ადამიანს. ანუ კაცობრიობის ცოდვა იმდენად გარდაემატა მაშინ, რომ კაცობრიობა უნდა გაწმენდილიყო წყლის სტიქი. და აი ამის შემდეგ მთელი სამყარო იცვლება, წარმის შემდეგ მთელი კლიმატი იცვლება სამყაროში და კლიმატი რომ იცვლება, ეს იმითაც ვლინდება, რომ უფალი წარმის შემდეგ კიდევ მინდა როგორც ესეულება, რომ ჩამოს ხოცი, მაგრამ არ ჩამოს ცხოველი მის სისხლთან ერთად, რადგან სულია იგი. ეს ნიშნავს იმას, რომ ებრაულ თარგმანში და თორთები ბერძნულ თარგმანში სხვანაირად კითხულობ, ეს ნიშნავს იმას, რომ არ ჩამოს ცხოველი თავის სისხლთან ერთად, რადგან სულთგმულია იგი და არასულია იგი. რადგანაც სული და უკვდავი სული მხოლოდ ადამის ნესტოებში და ვერა შესაკისას უფალმა ღმერთმა. რას ნიშნავს სულია იგი? ეს ნიშნავს იმას, რომ ნოეს შთამომავლობის შემდგომ, ანუ სემისა და ქამის, სემის, ქამისა და იაფეთის შთამომავლობაში გავრცელდა ბარბაროსობა, როგორც ამას გარმართებაში კითხულობდა, როდესაც პირუს დაჭერდნენ, შეიძლება ცოცხალი ყოფილიყო და ცოცხლად დაიწყო მისი შეჭმა, მისი რომელიმე ცნობის ნაწილის მოყვეთა. ამიტომ, რადგან სულთგმულია იგი, თუ შეჭამა სისხლთან ერთად და რა თქმა უნდა მთავარი ცნება, რომელიც მერე ჟურშიც გადადის მოსეს ჯულიუსის უდამაში, რომ სისხლთან ერთად არ უნდა ეჭამათ ხორცი. ესეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. და როგორც უკვე ვთქვით, კლიმატი შეიცვალა წარმის შემდგომ და კლიმატი შეცვლა ვლინდება იმითაც, რომ როდესაც ნოე დაწოლა კუზენი და მიიღო მისი ნაყოფი, ანუ ღვინო, იგი დატოვა. და როგორც მომი განმარტავენ, ამაში გვეცნობა სულიერი ექსტაზი, რელიგიოზული ექსტაზი, სიტყვებია გამოყენებული, რაც ნიშნავს იმას, რომ ნოე გაშიშვდა ფისინაშე თვრალი. ანუ ამას ეგზეგეტიკის თანახმად განმარტავა შემდეგნაირად: იგი დათვა ფის მადლით და გაშიშვდა უწრფელებით და სიცრქოებით, ანუ თავისი თავი სრულად წარუდგინა, თავისი გვირსება ღმერთს და ეს იყო მისი სულიერი დროა, ანუ სიამოვნების შედეგად მოპოვებული მადლი. მაგრამ თუ ამას პირდაპირ მნიშვნელობით გავიგებთ, ამის განმარტებაც არსებობს ანტიოქიურ განმარტებაში. ანტიოქიური განმარტება ამბობს, რომ მართალია ნოე დათვა, მაგრამ ნოე არ დათვა შეცოდებით. არაბეთ ნოე დათვა იმის გამო, რომ კლიმატი იყო შეცვლილი და პირველი შეცოდების შემდგომ ვიდრე არ იქნებოდა წარღვნა, არათუნდა ღვინო. და ეს გამოცდილება წარღვნის შემდგომ არ ჰქონდა ნოეს, და სწორედ აი ამის გამო მოხდა მისი პრობლემა. ღმერთმა მოგწეს ძალა და გულისხმისყოფა იმისა, რომ ყოველი ცოდვა არის, როგორც ეგებრაული თავში არ მოიკითხეთ, ნაკვარ წმეს მსგავსი, რომელიც თუ ვერ დავწყობ და შეუძლებელია უნებლად მასში გავიარდი. ღმერთმა მოგწეს ძალა იმისა, რომ ამ ნაკვარ ცხალს, ამ ცოდვას გავერიდოთ ჩვენი ქრისტეს სიყვარულითა და
იმედით, ამინ. მადლობა ჩვენისა, იესო ქრისტეს და სიყვარულით ღვთისა და მამისა და ზიარება სულიწმინდისა იყო თქვენ ყოველთა თანა. ამინ.